I see trees of green. Red roses, too. I see them bloom for me and you. And I think to myself, what a wonderful world. მხოლოდ ერთი ბოთლია, მაგრამ ყოველწუს 1500-ზე მეტი ასეთი ბოთლი ხვდება ნაგავში. შედეგად კი ეს ნარჩენები დედამიწის ნებისმიერ წერტილში იყრის თავს. პლანეტა თუ პლასტმასი National Geographic-ის საინფორმაციო კამპანიაა, რომელიც ჩვენი პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამოწვევას გარემო საყოფაცხოვრებო ნარჩენებით, კონკრეტულად კი დიდი რაოდენობის პლასტმასით დაბინძურებას ეხება. ლურად ბუნებასა და ოკეანეებს 9 მილიონი ტონა პლასტმასით ვაბინძურებთ და ეს მხოლოდ აისბერგის წვერია. National Geographic-ის ფურცლებზე შეგვიძლია დავათვალიეროთ ფოტოგრაფების ჯასტინ ჰოფმენის, რენდი ოლსონის, ჯეიდენ ჰასენის ნამუშევრები, რომლებიც ცხადად განახებენ, თუ როგორ ზემოქმედებს პლასტმასი ჩვენს გარემოზე. ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი უნივერსიტეტების მეცნიერების მიხედვით პლასტმასის წლიურმა წარმოებამ 380 მილიონ ტონას მიაღწია. ამავე კვლევის მიხედვით 1950 წლიდან 2015 წლამდე ჯამურად ნაწარმოებია 8.3 მილიარდი ტონა პლასტმასი, რომლის 79% ნაგავსაყრელზე განთავსებული ან გარემოში გადაყრილია. 8.3 მილიარდი ტონა რომ მასშტაბებში წარმოვიდგინოთ. იგივეა რაც 25000 Empire State Building-ი. 22000 Eiffel-ის კოშკი, 80 მილიონი ლურჯი ვეშაპი და 1 მილიარდი სპილო. თუმცა ამ კუთხით მუშაობა უკვე დაწყებულია. სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები აქტიურად აწყობენ კამპანიებს. ერთ-ერთი მათ შორის არის პლასტმასისგან თავისუფალი ივლისი, რომელიც 2011 წლიდან არსებობს. სანდრო ლილუაშვილი ცდილობს, რომ პლასტმასისგან გამოწვეული ნარჩენების შემცირებაში საკუთარი წვლილი შეიტანოს. ორი თვეა რაც უკვე გამოყენებული პლასტმასის სახურავებისაგან USB კაბელებს ამზადებს. სანდროს მიერ წამოწყებულ კამპანიაში ბევრი მოხალისია ჩართული. შეგროვებული 100 ბოთლის სანაცვლოდ კი ისინი ეკომაგობრულ კაბელს იღებენ. როდესაც მივედი იმ მომენტამდე, როცა უნდა მეწარმოებინა USB კაბელები საქართველოში და გავარკვიე, რომ მეც უნდა გამომეყენებინა დამატებით პლასტმასი, რომელიც ასევე ზიანს მოუტანა გარემოს. დავიწყე იმაზე ფიქრი, რომ ეს არ მინდოდა და რა შეიძლება და გამეკეთებინა და დავიწყე ექსპერიმენტები. საბოლოო ჯამში გამოვიდა, რომ ყველაზე კარგად მოგვერგო ბოთლის თავსახურები და გადავწყვიტე, რომ არ ვიყიდო და არ შემოვიტანო საქართველოში დამატებით პლასტმასა და ერთხელ გამოყენებული პლასტმასა არ შევაგროვო. ეს გამოვიყენო. პლასტმასის სახურავის გადამუშავების პროცესი კი შემდეგნაირად მიმდინარეობს. ბოთლის თავსახურებს ვიღებ, ახვედრებთ შრედერში, რომელიც აკუცმაცებს მათ პატარა ფანტელებად, ისეთი ზომისათ, რომ გამოსადეგი იყოს ჩასაყრელად ვერტიკალური ინექციის პრესში. მყრით ამ პრესში, ეს პრესი ადნობს და ჩამოდის ყალიბში დამდნარი მასალა და ვაძლევთ ინფორმას, რაც ჩვენთვის სასურველია. სოფლიო სხვადასხვა ქვეყანა უკვე აქტიურად იყენებს გადამუშავებულ პლასტმას. სხვადასხვა აქსესუარისა თუ ტანსაცმლის დასამზადებლად. კარუნი პატაგონიაში დაფუძნებული კომპანიაა, რომელიც სათვალეებს მხოლოდ გადამუშავებული მასალებით ამზადებს. ესენია ოკეანიდან ამოღებული პლასტმასი, ძველი სათევზაო ბადეები, გადამუშავებული მუყაო და ასე შემდეგ. I think the most important thing that we're launching here. ყველაზე დიდი პრობლემა ახლა გარემოსთან კავშირის დაკარგვა. თავისთავად ეს ყველა პრობლემის საწყისია, რომელიც დღეს კაცობრიობას აქვს. ჩვენი მიზანი იმის ჩვენებაა, თუ როგორ შეიძლება იმუშაონ კომპანიებმა ისე, რომ ბუნებას ზიანი არ მიაყენონ. ბუნების დაცვით და ინოვაციური მეთოდების გამოყენებით ნაკლებად უნდა დავაზიანოთ დედამიწა. მეცნიერები მიიჩნევენ, რომ 2050 წლისათვის პლასტმასის ნარჩენების რიცხვი გაორმაგდება და კაცობრიობის მიერ გამოყენებული პლასტმასის რაოდენობა 12 მილიარდ ტონას მიაღწევს. პლასტმასის შემცირება ყოველდღიურ საქმიანობაში თითოეულ ჩვენგან შეუძლია.
პლასტმასის ჩალის გამოყენება, მის ნაცვლად შესაძლოა მრავალჯერადი უჟანგავი ფოლადის ან მინის ჩალის გამოყენება. ჩანაცვლეთ პლასტმასის ბოთლი მრავალჯერადი გამოსაყენებელი ბოთლით. გამოიყენეთ მრავალჯერადი პროდუქტის ჩანთა. ერთი პლასტიკური ტომარის დეგრადაციას 1000-ზე მეტი წელი სჭირდება. I hear babies cry. I watch them grow. They'll learn much more than I'll ever know. And I think to myself, what a wonderful world. დარაჩვეულებრივ გარემოში და ბუნებაში ცხოვრობდა, თითოეული ადამიანი თუ არ გაუფრთხილდა ამ გარემოზე, თავისი წვლილი თუ არ შეიტანა ამ ყველაფერში, ეს იქნება დამღუპველი ისევ ჩვენთვის ადამიანებისთვის. მამ გაღადებლისა უდაბნოსა შინა. იცი რა, ვერ დაგეთახმები. თუ ყველა ვიღებთ პასუხის მიღებობას, რატომაცაა, ხო ერთად ხო დავიღეთ. შენას ყვები ხოლმე, მართლა ძალიან რაგორი ლამაზია, ხო, გარემო როგორი გუნება. როგორ მოგწონს და როგორ გვიყვარს. ხო და ერთი და იგივე ყვები სულ, ეხლა ადრე ალბათ არ ვაკვირდებოდი და ეხლა ძაღლი რომ ყავს, რო სეიდნებ, ხო? რომ დამყავს ეს ძაღლი, აი სლალომით ვარ დაკავებული, იმიტომ რომ აქ ნამწვავი, იქ ნამწვავი, იქ რაღაცა გდია, იქ რაღაც, იქ ჩაუქრობელი, იქ პლასმასი, იქ დაგდებული რაღაცა ჰოდოგის ნაც, ნუ არა და ყოველ 5 მეტრში უნადგას. ყოველ სამწუხაროდ არ გვაქვს ეს კულტურა, ეს ნაგავა. ხო, ეს ვისი ბრალია? ჩვენი ბრალია, რა თქმა უნდა, ადამიანების ბრალია. და ნახეთ ჩვენ რისკები, რაც იყო ამ რეპორტაჟში, ნინი ბარბაკაძის რეპორტაჟში და სანდროს ძალიან საინტერესო ინიციატივაც ნახეთ, როგორ ამბედებს. კი, კი, ორიგინალური საინტერესო სასარგებლო. ორი ასეთი ადამიანი გვინდა საქართველოს. თუ ნაგვის ყუთი არ ჩავაგდებთ, იმ მიმართულებით მაინც ვისროლოთ.